ჯაჯახეთივით ცხელი, ტარტაროზივით შავი, ანგელოზივით წმინდა და სიყვარულივით ტკბილი. დიახ, ეს ყავა. ეს უნიკალური სასმელი უამრავი ადამიანის ცხოვრების განუყოფელი ნაწილია, როგორც დილის საუზმე, ან თუნდაც წყალი და ჰაერი. Specialistები ერთხმად აღიარებენ, რომ ყავა ენერგიის უშრედი წყაროა, ამხნევებს და ტონუსს მატებს ადამიანს. ყავის სამშობლოდ ეთიოპიაა აღიარებული. Შემორჩენილია ლეგენდა ეთიოპიელ მწყემსზე, ვინც შემთხვევით გაუსინჯა გემო ყავას. Წყემსის შემდეგ ეს უცნაური ნაყოფი სასულიერო პირმა დააგემოვნა, რომელიც მისგან მომზადებულ სითხეს ბერებს ასმევდა, რათა მათ ხანგრძლივი წირვა ლოცვისთვის გაეძლოთ. ყავა ეთიოპიიდან წითელი ზღვის გავლით არაბეთში შეიტანეს. ორი საუკუნის განმავლობაში იემენი იყო ერთადერთი სახელმწიფო, რომელსაც ყავა გაჰქონდა მსოფლიო ბაზარზე. მე-17 საუკუნეში კი თურქი დიპლომატების საშუალებით მან ევროპაში შეაღწია. ყავამ საქართველოში თურქეთის გავლით ევროპაში გავრცელებამდე შემოაღწია და ისე დაიმკვიდრა თავი, რომ ბათუმში მას ბათუმურადაც კი ამზადებენ. ზღვისპირელებისთვის ყავა და მისი დაგემოვნება ერთგვარი რიტუალია. მისი მომზადების საიდუმლო კი რა თქმა უნდა მომზადების წესშია, რომელსაც უჩა ვერულიძე გაგვაცნობს. ქვიშა სპეციფიურ გემოს ანიჭებს ყავას, რაც განსაკუთრებულს, რაც ქმნის მის განსაკუთრებულ ეფექტს, ასე ვთქვათ. ბევრი ადამიანისთვის ყავა არის დღის განსაზღვრელი. ყავით დაწყებული დილა კი წარმატების საწინდარი. მემო შველიძისთვის ყავა სოციალიზაციის საუკეთესო საშუალებაა. დილით თუ ვერ მოვასწარი სამსახურამდე, ესე ვთქვათ, ყავის დალევა, ვარ სრულიად შრომის უუნარო, მოქმედო და ვერ ვახდენ კონცენტრირებას მანამ სანამ არ მივიღებ, ესე ვთქვათ, ფინჯან ყავას, ასე ვთქვათ, დოპინგია ჩემთვის ერთგვარი. ამერიკანო, ესპრესო, ლატე, კაპუჩინო, ალკოჰოლიანი ან თუნდაც უკოფეინო ყავა. დღესდღეობით ბარისტები ფართო არჩევანს გვთავაზობენ. თურმე ყავის ამა თუ იმ სახეობის სიყვარულის მიხედვით შესაძლებელია ადამიანის ხასიათისა და ტემპერამენტის გამოცნობაც კი. ბარისტა დიანა კალამკარავა გაგვარკვევს ყავის სახეობებში და დაგვეხმარება ჩვენთვის იდეალური გემოს პოვნაში. ჩემი დაკვირვებით, მაგალითად, ლატეს მოყვარულები ძირითადად ნაზი და მსუბუქი ხასიათისანი არიან. ესპრესო უფრო დაკავებულ და საქმიან ხალხს უყვარს. სწრაფად აფხიზლებს თან პატარა დოზაა და დიდ დროს არ მოითხოვს მისი მირთმევა. ამერიკანოს უფრო ხისტი ხასიათის ადამიანები ანიჭებენ უპირატესობას. და ბოლოს, დანიელი მეცნიერების კვლევის თანახმად, იმ ადამიანებში, რომლებიც დღეში საშუალოდ 3 ფინჯან ყავას მიირთმევენ, გულის დაავადებათა რისკიანობა 20%-ით ნაკლებია.